ალკოჰოლი ეს არის უძველესი წამალი. უბრალოდ მაშინ წამალი არ ერქვა ამას და ალკოჰოლი შემოვიდა ცხოვრებაში, იმიტომ რომ წყლით მოწამვლა იყო ძალიან გავრცელებული ძველ ცივილიზაციებში და თაფლის ფერმენტაციით მიიღეს ალკოჰოლი. და ერთი საინტერესო ფაქტია, კოლუმბამდე სამხრეთ ამერიკის ანდებში სიმინდისგან, ყურძნისგან და ვაშლისგან აკეთებდნენ ალკოჰოლურ სასმელს და რა არის საყურადღებო, რომ ჩიჩა ერქვა. ჩვენი ჭაჭის ჟღერადობით ჩვენ ჭაჭას გავს და მე-16 საუკუნიდან დაიწყეს მხოლოდ ალკოჰოლის გამოყენება სამედიცინო პრაქტიკაში. ალკოჰოლთან მიმართებაში თუ ჩვენ საუბრობთ წამლებთან ურთიერთობაში, ორ წინააღმდეგობას ვასწყდებით. ყველა წამალს აქვს ფარმაკოდინამიკა, ანუ წამლის მოქმედების მექანიზმი და აქ საკმაოდ დიდ სირთულეებთან გვაქვს საქმე და ყველა წამალი მოძრაობს ჩვენ ორგანიზმში, რასაც ქვია ფარმაკოკინეტიკა და ესეც საკმაოდ რთული აქვს ალკოჰოლს. ალკოჰოლი რეალურად არის ანარკოზო ნივთიერება. ზუსტად ისევე მოქმედებს ჩვენ ორგანიზმზე, როგორც მოქმედებს ნებისმიერი ინჰალაციური სანარკოზო საშუალება. განსხვავება არის მხოლოდ ის, რომ ალკოჰოლის სანარკოზო სიფართე არის მცირე და ამიტომ ის არ გამოიყენება როგორც ანარკოზო ნივთიერება, ოღონდ პირველი კბილის ექსტრაქცია ალკოჰოლის ფონზე გაკეთდა. ანუ თავიდანვე იცოდნენ, რომ ალკოჰოლს ეს თვისება გააჩნია. საველე პირობებში დიდხანს იყენებდნენ ამას, ომის პირობებში და სხვათა შორის ჩვენს ტრადიციაშიც არსებობდა, როდესაც ჭრილობების დასამუშავებლად ღვინოს იყენებდნენ, ან ჭრილობის ჩამოსაბანად სადეზინფექციოდ და მანიპულაციის შესრულების დროს ასმევდნენ კიდეც დაზარალებულს. და მოქმედებს თავის ტვინის ქერქზე და ადუნებს მას. დოზას თუ გავზრდით, მოქმედებს უკვე ზურგის ტვინზე და ეს ყველას გამოცდილი აქვს თავის თავზე. კოორდინაცია ირღვევა, კუნთები, ხელს ვერ მორჩილებენ. წამოყენება მთრალი ადამიანის რთულია, იმიტომ რომ კუნთები აბსოლუტურად მოდუნებული აქვს და უფრო დამძიმებულია და თუ ლაქაც არ გავჩერდით, ის გადადის უკვე მოგზოტვინის სასიცოცხლო ცენტრებზე და სუნთქვის ცენტრის დამბლისა და გულსიძარცვთა სისტემის კარდიოვასკულარული ცენტრის გამო იწვევს სიკვდილს, მაგრამ აქამდე საქმე არ მიდის ხოლმე საბედნიეროდ. და აი ის თრობა, სასიცოცხლო ცენტრი თითქოს ადამიანი არის აგზნებული, რეალურად არა, ტვინის ქერქის მაკონტროლირებელი გავლენაა მოხსნილი ქერქვეშა ბირთვებზე და ამიტომ დგება ეს თრობის მომენტი. ანუ მოქმედებს ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე და ადუნებს მას, არა აგზნებს, ადუნებს მას. აქედან გამომდინარე ნებისმიერი ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე მოქმედი საშუალების და ალკოჰოლის ურთიერთქმედება არის ძალიან საშიში. ზოგადად, ჩემი თვალთახედვით, გადაცემის დამთავრება შემძლია ერთი ფრაზით: თუ შეიძლება, ნუ მიიღებთ ალკოჰოლთან ერთად წამალს, მაგრამ სწორი არ ვიქნები. და რატომ? იმიტომ რომ პოპულაციის, მსოფლიო პოპულაციის 42% წამლებთან ერთად იღებს ალკოჰოლს. პაციენტებს მის უმრავლესობას აქვს ქრონიკული დაავადება და ქრონიკული დაავადების მკურნალობისას ჩვენი ექიმების მოვალეობა მარტო კონტროლი არ არის დაავადების. ჩვენ არ უნდა შევცვალოთ მათი ცხოვრების ხარისხი და არ უნდა შევცვალოთ მათი ცხოვრების ხანგრძლივობა. უბრალოდ უნდა ვეცადოთ, რომ გავახანგრძლივოთ ცხოვრების ხანგრძლივობა. და პარალელურად ქრონიკული პაციენტი რას ნიშნავს? რომ ის წლების მანძილზე იღებს წამლებს და პარალელურად დგება ისეთი დღეები, რომელთა გატარება ალკოჰოლის გარეშე წარმოუდგენელია. ჩვენ ვართ მოვალეები, რომ დავარიგოთ და ვუთხრათ, როგორ მოიხსნენ, რომ არ შეუზღუდოთ ეს ალკოჰოლი, მივცეთ საშუალება, რომ დალიონ ალკოჰოლი და ეს იყოს უსაფრთხო. ეს იყოს უსაფრთხო, თუმცა ძალიან ძნელი.